ტალღებზე მოვინარინჯებ მე მზესთან ერთად ამოვალდილით და ზვის ტალღებზე მოვინარინჯებ მე შენთან ერთად ვისუნთქებ სხვას და ცა შენთან ერთად მოვიცალურჯებ მე მზესთან ერთად ამოვალდილით და მასთან ერთად გავყვებილი ვლის შენს ჩვენთან ერთად წამოდი მოდი რომ დავემალოთ ცხუნვარე ივლის შენს ჩვენთან ერთად წამოდი მოდი შვიდობის დილას ყოველ დღე გითვლი ყოველ დღე გითვლი და ზღვის ტალღებსაც გიხდი მონებად სიცოცხლე შენთვის ვაგროვებ მე და შენთვის ვაგროვებ და ბილიკებზე კი ფენგროვებად პერენდორ ფოვობუმ ზესთან ერთად ამოვალდილით და ზღვის ტალღებზე მოვინარინჯებ მე ზესთან ერთად ამოვალდილით და ზღვის ტალღებზე მოვინარინჯებ მე შენთან ერთად ლიზას დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდა ზვიად თავისთავად კიდევ უფრო დიდი მადლობა როგორ დაიწყო და როგორ დაამთავრა და დაამთავრა ეს საოცარი იყო მართლაც ამ და სხვა კომპოზიციებს მსმენელი მოისმენს უკვე უღრან ტყეში პროექტის ფარგლებში კიდევ ერთხელ შევახსენოთ უკვე ლიზამ შევახსენოს რომელ დღეს არის ეს საღამო 26 ივლისს საღამოს ხნეთში ლიზა, ძალიან ისეთი წარმატებული დუეტი შედგა, მე ვიტყოდი თქვენი დუეტი, იმიტომ რომ არაერთ გადაცემაში თუ პროექტში მოგისმინათ. და სიმღერების დაგიგროვდათ უკვე, ხო? სიმღერების დაგიგროვდა. რამდენ სიმღერა შეასრულებთ 26-ში და საერთოდ რამდენი სიმღერა თქვენს რეპერტუარში, რომელიც ერთად გააკეთეთ? ჩვენ ბატონი ზვიადის სიმღერა 7, ხო? შევასრულეთ. ბატონი ზვიადის სიმღერა. ჩემი სიმღერა ალბათ 7 6 ან 7 სიმღერა როგორ განწყობაზე ვიქნებით გააჩნია. და ბატონი ოთ არის სიმღერები ჯერ კიდევ პროცესშია 4 სიმღერა გვაქვს ხო? ჯერ 4 გვაქვს. ესე მარტო სატელევიზიო ან რაღაც პროექტების შესრულებები რომ არ მისმინოთ ალბომად შეიძლება რომ არ ვიცი იგეგმება უკვე ან თქვენ ერთად ან სხვა ალბომი არ ვიცი ზუსტად ამ ხრივ რამდენად მუშაობთ რაზე მუშაობთ და როდის შეიძლება ვთქვათ რაღაც ესე კონკრეტულ შედეგს ალბომის სახით დაველოდოთ ამას ალბათ მაინც დაკვრების რაოდენობა გვიჩვენებს ეს ყველაფერი მაინც იმპროვიზირებს იხარშება და
მე ვფიქრობ ალბათ ჩვენ ერთი რაღაც საინტერესო ნამუშევარი გვექნება ალბათ თუ მას ურვილი ექნება ამის რა თქმა უნდა. შეიძლება დღეს გაჩნდეს ეს იდეა თუ აკამდეცი ის იდეა რომ კონცერტი გამეკეთებინა ლიზას ლიზის ჩართულობით. წამოვიდა იმიტომ რომ ჩვენ დავაგროვეთ რაღაც კომპოზიციები და რატომაც არა ერთი კონცერტი. თითქმის მზად ვიყავით ერთი კონცერტისთვის, ჩვენთვის პრობლემას არ წარმოადგენს ის რომ დავუშვათ ერთ კვირაში კიდევ მოვინდომოთ და კიდევ ერთი 10 სიმღერა დავამატოთ. ასე მარტივია, ერთ კვირაში 10 სიმღერა. ძალიან მარტივია. არ შეიძლება ლიზის მუსიკალურ ცხოვრებაზეც არ ვისაუბროთ, ჩვენ რამიშვილის დღე გქონდა, ასე თქვა, დილა და მოკლედ საოცარი იყო და ჩვენ ძალიან ვისიამოვნეთ და ჩვენი მაყურებლისგანაც რაღაცნაირად დადებითად წარმოვიდა შეფასებები. რა ხდება შენ სიმღერაში? ლიზი არ სწავლობს საქართველოში, ისე ჩავახშე ჩვენს მაყურებელს. მე კონსერვატორიაში საქართველოში ვასწავლობ. მაგრამ ამ პანდემიის პირობებში მოუხდა ჩვენთან ყოფნა და მოდი როდის მიდიხარ უთხრათ, სად სწავლობ და რამდენ ხანს გაგრძელდება ეს სწავლის პროცესი? ჯერ არ ვიცი როდის მივდივარ, სწავლობ в Мадридში, დედოფალი სოფიას სახელობის მუსიკალურ სასწავლებელში. და ერთ წელი დამჭა, მაგრამ სავარაუდოდ კიდე მასტერს გავაგრძელებ იქ, ან შევიცვლი და გადავალ გერმანიაში. არ ვიცი, ჯერ ესე ფიქრობ სამომავლო გეგმებს, ეს რაც შეეხება სწავლას. შენიერი კონცერტები კიდე ხო არ არის რა, მე არ ვიცი საქართველოს ყოფნის პერიოდში ზღვაზე რაღაც შემოთავაზებები ხო არ არის და ხო არ არის თქვა რაღაც ჩანაფიქრო, სადმე კიდე მოგისმინოთ. Ну 26-ში მე და ბატონი ზვიადი და ნუ ბატონი ზვიადი საღამოა. 1 აგვისტოს არის სანდრონები ერთეს საღამო, ასევე უღრან ტყეში და იქ შევასრულებთ. მეც მიიღებ მონაწილეობას იმ კონცერტში და შევასრულებთ ანაჭანია მე და სანდრონები ერთეს შოსტაკოვიჩის მეორე ტრიოს. ну ჯერჯერობით ეს არის და მოგეთ რამხელა თავისუფლება და მუსიკის მოყვარულებისთვის რამხელა ეს რაღაცა მსუბუქო იყო ნამდვილად ეს უღრან ტყეში ნამდვილად ძალიან დროული იყო მისი განხორციელება ისე ამოვნებენ ვინც შეძლებს და ამოვა მე მაქვს თქვენთან ერთი თხოვნა ახლა დღეს ყველა საავტორო სიმღერა ვიმღერეთ ზვიადის და ერთ ისეთ თხოვნა ვიყავი რადგან ლიზი რამიშვილია და დღეს ჩვენთან ერთად თქვენი ერთ-ერთი ისეთი ჩემი სხვათაშორის ეკასეკას სიმღერა კიროვის მეხოლმე რომ თქვენ მოდიხართ ხომ არ იმღერებენ ამ სიმღერას თუ ამას გითხოვთ და თუ შეიძლება თუ თქვენთვის ეს პრობლემა არ არის ანუ რეპეტიცია გავაკეთოთ თუნდაც რეპეტიცია გავაკეთოთ ესეც ძალიან ისეთ სიამოვნო მოსასმენი იქნება თან თქვენი შესრულება არის ის შემთხვევა როდესაც უიცვლება ხო ასეთი ვერსია არავის მოსმენილი აქამდე არ ექნება ნამდვილად გაზაფხულს გადარებ მე დარწმუნებული ვარ ძალიან ჩვენ ბევრი ჩვენი მაყურებლის ძალიან საყვარელი სიმღერა იქნება ეს და ბევრს გაახარებთ ამ შესრულებით და საოცარი სიმღერა და ექსპრომტად მართლაც მოისმეს ჩვენი მაყურებელი და დავტკბეთ ყველა თან არც გავარჯიშებული არაფერი არა ესე ჩვენ თხოვნით მოისმენთ ახლა ამას გაზაფხულს გადარებ, ცის ხივებს გაფარებ, ნიავს არ გაკარებ ცის. შენ მე სიყვარულით ვიცი რომ გადამრევარ სკვავოლას ვარდოცის. შენ მე სიყვარულით ვიცი რომ გადამრევარ სკვავოლას ვარდოცის. ქუჩებში ბაღებში მე და გეძერგეცა ხიხშირა მე მხოლოდ პირველად აღმოჩდი ამ დღეში იცოდე თავშეკცირა მე მხოლოდ პირველად აღმოჩდი ამ დღეში იცოდე თავშეკცირა შენოთ ვეღარძლებს ფარულად მაქვს შენს გულს უხმობს უკვე
გვაქვს ნობ ეს გული უშენოდ ვეღარ ძლებს ფარულად მაგ შენს გულს უხმობს ქუჩებში ბაღებში მეზობელ სახლებში დაგეძებ გეძახი ხშირად მე მხოლოდ პირველად აღმოჩნდი ამ დღეში იცოდე თავ შეგწირავ მე მხოლოდ პირველად აღმოჩნდი ამ დღეში იცოდე თავ შეგწირავ ძალიან დიდი მადლობა, ულმესი მადლობა. მადლობა რომ არაჩეულებრივი სიმღერა, ძალიან დიდი მადლობა. იყავით ჩვენთან ერთად. გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებებს და იმედი გვაქვს, რომ ჩვენს ეთერში კიდევ არაერთხელ გასულით. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები.